ბატონი ნიკა, გამარჯობა. მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. გესაუბრები დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბატონი ნიკა, აი თქვენის მნიშვნელოვანი მონელნა არის პრეზიდენტის გამოსვლა პარლამენტში, რომელსაც ამჯერად უკესწრებოდა პრემიერმინისტრის და ministrat kabinetits. როგორ ფიქრობთ, რითი განსხვავდება და წლევანდელი სიტუაცია გამოსლებისგან, რა ზეინყო ის უფრო მეტად ორიენტირებული? დიახ. პირველ რიგში თქვენის ნებართვით აღნიშნავ, რომ რა თქმა უნდა თვითონ товари განსხვავება ეს არის ფორმატი მისასმებელია ის ფაქტი რომ ეს განსხვავდება ფორმატი სტუდია ხონიციები შეიძლება იდან და გაგსგებათ რომ პრეზიდენტის გამოსვლას შარშან პარლამენტში ареストებდნენ თავრების წევრები ეს ერთხელ საკამათისაგანიც იყო და თქვა თავერ პრობლემას წარმოადგენდა ერთად თავერ პრობლემას პრეზიდენტსა და პრემიერშორის ურთიერთობა რაც რა თქმა უნდა ნეგატიურ ასახვას პოებდა თვითონ გადაწყვეტლების მიღების პროცესზე და საერთოდ შემთხვევაში ვნებდა საქართველოს იმიჯს მათ შორის საქართველოს სათავო შორის იმიჯს და გარდა ამისა თვით პირველ რიგში საქართველოს ქართულ საზოგადოების წინაშე ამ შემთხვევაში და საზოგადოების არასერიოზ გულათ აღიქმებოდა რა თქმა უნდა ის ურთიერთობა რომელიც არსებობდა პრეზიდენტსა და ყოფილი პრემიერ-მინისტრშორის ჩვენ გვახსოვს თუნდაც იგივე გაეროს General Assembly-ს დონეზე შესაძაც საქართველო განსხვავებით გაეროს 193-ის სხვა სახელმწიფოებსგან წარმოადგენლი იყო ვთქვათ ორი დელეგაცია. და გასულიყო თუ არა ამ შემთხვევაში პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრთან ერთად გაეროს Assembly-ზე? ამ შემთხვევაში პრემიერ უნდა გასულიყო პრეზიდენტთან ერთად მოწვეવામાં იყო პრეზიდენტმა კიდან გამომდინარე, შესაბამისად, დელეგაცია, საქართველოს დელეგაცია, და დასულიყო ამერიკის შეერთებულ შტატებში გამგზავრებული იყო სწორედ რომ პრეზიდენტის მეტაურობით, ვინაიდან რადგანაც სწორედ პრეზიდენტი გახواد სახელმწიფოს მეტაური მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული საკონსტიტუციო ცვლილებები შევიდა ძალაში, რომის მიხედვითაც პრეზიდენტის ძალოფლება შედარებით ასე თქვა და შესუსტა, თუმცა მეores مخრივ მიუხედავად ყოლა ფისა საქართველოს وار არის სპინდა საპარლამენტო რესპუბლიკა საქართველოს კлауგახლოთ ნახოთ საპრეზიდენტო რესპუბლიკა სადაც სახელმწიფოს მეთაური კახლოთ პრეზიდენტი და სადაც ა მე президентი არჩევა საყოველთაო არჩევნების შედეგად 5 წლის ვადით რასაც ამას დაასრულებს საქართველოს კონსტიტუციის როგორც 79 73 მუხლები ამიტომაც საქართველოს ტიტული მოხალახე რა თქმა უნდა ვალდებულია პატივისცეს არ ამ მხოლოდ თქვათ მოქმედ პრეზიდენტს არამედ თვითონ პრეზიდენტის ინსტიტუტს როგორც ასეც და გამომდინარე აქედან ბუნებრივია თვითონა პოლიტიკოსს, მაგრამ რა თქმა უნდა, გვერდზეა კადატოს, საერთოდ პირადი ამბიცია და საერთო სახელმწიფოებრივი ინტერესები უფრო მაღლა დააყენოს, ახედა გამომდინარე დღევანდელი პრემიერ-მინისტრის და მთავრობის წევრთაკენ და პირულშიაც პრემიერ-მინისტრის წე მითხრეს ნებათუ და გამახულო ყურადღება მისი მხრიდან, ბუნებ ბუნებრივია თქვა ეს განხსდათ, მეтат კონსტრუქციული მიდგომა, რომდესაც იგი დაესრო პრეზიდენტის გამოსვლას, ესაც მანამდე იგი დაესრო უშიშრობის საბჭოს ხტომას, შესაძლოა ეს ორი კურსად მე პირადად ვეს ბოდი ერთ-ერთი სემინარზე,დესაც ფრენცის ბუკუ ამ იყო ჩამოვსულ საკათოჩოდესაც პრეზიდენტებ და პრემიერი გვერდი გვერდ ისხნენ და ჯელობდნენ ამათუიმ საკითხზე,დესაც ერთ პრეზიდენტის გამოსვლა იყო შემდგომში პრემიერის გამოსვლა და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გასაგებია რომ ახალი პრემიერის მოსვლამ ახალი პრემიერი მოვიდა ახალი ტაქტიკით ასე ვთქვათ ახალი მიდგომით, ახალი ხედვით მაგრამ ეს ყოველფერი ვთქვათ აი ეს რომ დაიწყო უფრო კონსტრუქციული თანამშრომლობა პრეზიდენტისა და პრემიერის ინსტიტუტ შორის, თავობა შორის, განაპირობა თუ არა სწორედ პრემიერის პრეზიდენტ принциპულმა მიდგომებთან, ბევრ საკითხთან დაკავშირებით, რომ მან დაუშვათ დაიცვა პრეზიდენტის ინსტიტუტი, დაიცვა საპარტნიო პოზიცია და არ დაიხია უკან. გარკვეულად, დიახ, ნაწილობრივ, ვინაიდანRenderTarget-ის კი ბატონო, პრეზიდენტმა დაიცვა საპარტნიო პრინციპები, მან როგორ სახელმწიფოს მეტაორმა მიიღო გადაწყვეტება, თქო, შესულიყო პრეზიდენტის სასახლეში მისი კომპეტენცია ამ შემთხვევაში და სხვა განშფირება არ უნდა გადაწყდতো შევდეს თუ არა პრეზიდენტის სასახლეს სასახლე არეკუნის ეკუთოთ და თქვა ყოფილი პრეზიდენტს ბატონ სააკაშვილს ეს პრეზიდენტი სასახლე ეკუთის საქართველოს პრეზიდენტს მოგмед პრეზიდენტს და ნუ მოგესწორებათ რომ საქართველოში პრეზიდენტის ხანგრძლივობის მაქსიმალური ვადა ესე იგი პრეზიდენტის პოზიცი ხანგრძლივობის მაქსიმალური ვადა ახალთ 10 წელი ანუ ერთი პრეზიდენტი შესაძებელი არ შეიძლება იქნას ზედიზედ ორჯერ ნუ კი ბატონო 5 წლის ვადით. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია რომ შემდგომში მომავალ შესაძლებელი 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ 2017 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ პერიოდში უკვე ახალმა პრეზიდენტმა დაიკავოს ვთქვათ როგორ sagt ახალი თანამდებობა შესაბამისად გასევე აი ესე იგი დამკვიდрос საკუტარი ადგილი 5 წლის ვადით ვადით მინიმუმ საბჭო პრეზიდენტის სასახლეში. ამიტომაც ისევ ახლა პრეზიდენტის გამოცხადს რომ დაუბრუნდეთ, როგორ ფიქრობთ, რითი განსხვავდება და იგი თორემ რამე პრიнциპული განსხვავება დაუშავთ პრეზიდენტის შარშანდელ გამოცხადსა და პრეზიდენტის წლევანდელ გამოცხადს შორის? აა იცით რა შეიძლება ზგავსებას პირველ ლიგში საუბარია თქო საქართველოს აგროპოლიტიკურ პრიორიტეტებზე რო თქო საქართველოს კლავდა დააუბმუნდეს და უצლებდეს დააუბმუნდეს ერთიანი ევროპულო ძახს რო საქართველოს არის ერთიანი ევროპის შეამდგენელი ნაწილი შემდგომში აქ და გამომდინარ ჩემსაც და საერთო შეინიშნებოდა აგრეთვე პრეზიდენტის გამოსვლაში ისევ რა თქმა უნდა თითერთათი აქცენტი გაკეთდა სწორედ რომ на kwestni socjalnoekonomikury gamitarebeze, a rom tituli mukhalakis, as <coughs> etkvat, koe socjalur ekonomikury pleba ona ikos <coughs> datsulet da ashemet da as etkvat, sahtoy iko asheve prezidentis formulireba, sakartvelos demokratikury institutebis gamitarebis autsileblobastan takavshireebit. Tutsia opozitsia, rotsets aketebda, rotsets opozitsia msheapasa prezidentis gamosla განაცხადა რომ ის იყო ძალიან ზოგადი და პრეზიდენტი უფრო კონკრეტული უნდა ყოფილიყო იგივე დაうშოთ აი ამ სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით ქვეყნის ეკონომიკურ თუ სხვა მმართველების განვითარებასთან დაკავშირებით. მართალი ბრძანდებ, მე ამ შემთხვევაში კი ბატონო თიცილათ ვიზიარებ სხვათა შორის ოპოზიციის განცხადებას, ვინაიდან დაRenderTarget ეს ისედაც გასაგებია რომ ესე იგი ქვეყანა უნდა გამვითარდეს ეკონომიკურ ფასაზრით და ქვეყნის ეკონომიკური განვითარება ისწრაფებს და ისახება საქართველოს вкладка есть, так вот, материал вот, условие, это днегобас да, а შემდეგ да, а შემდეგ, а мы тогдас, албат раз вот, раз конкретнули, в этом случае тинадабанаоფილიqo, так вот, ту рамимактуებით, როგორი იქეთქოთ, რომელი მოდელი, საბაზრო ეკონომიკის რომელი მოდელი უნდა ertcho საქართველოს, ოფро. Ратомარიqo, ოфро конкретული президентი, როგორ ფიქრობთ? შესაძლებელი, убровт ра არის, цит, იმის გამო, რო вот, ის იყო дроши шезқуტული და გარდა ამისა, სხვადასხვა საკითხებში უნდა გამახვილებული და ყურადღება მათ შე, მათ შორის, так вот, чида політику პრიორიტეტებზე საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები, სოციალური პრიორიტეტები, ეკონომიკური პრიორიტეტები, სამართლებრივი პრიორიტეტები, შესაძლებელია, უბრალოდ ახედა გამამდინარე, ოპოზიციის თემა კი ბატონო გაზპრომის თემა, თავდაცვა ინტერესო იყო ამ შემთხვევაში, ამიტომაც შესაძლებელი ახედა გამამდინარე, თქვათ, ის არის კონკრეტული, თუმცა შესაძლებელია მეores مخრივ, ალბათ თქვათ, titled თემაზე უფრო მეტი კონკრეტიკა იყოს, შესაძლოა საუბრობთ თქვათ, რომ იუსტიციის სამჯვის თქვათ, რაღაც შეიძლება უნდა განხორციელდეს, კი გასაგებია ვთქვათ, საპროკურო საპტო სტანდარტ გავშია აუცილებელი რეფორმა, თი გასაგებია, მაგრამ უფრო მეტი კონკრეტი ყარია საჭირო. იგივე ეკონომიკურ გამიტარებას რაც ეხება, იგივე ვთქვათ, რაც ეხება ქვეყნის ს agricultur policy-ის პრიორიტეტებს გასაგებია, რომ საქართველოს დაიმკვიდროს საკუთარი ადგილი ну а segi ertian tskvat evropul ojakhshi magam ragzit rogoruna moxtes evropus to evropatlantikos strukturebshi integratsia k meti konkretika bunebriuea sajiro igive albat ekheba svsasakethes rom ertskvat ikve demokratul institutebis gametarebas ekheba an masmedis tavisuplebas ekhebs khoda shos ai etet dirtat ai ganskhovebaze aletsa chven saubropt kho ak shegvizlia autsilebat quratqeba gamakhulot soret impaktze rom prezidentma gansakutset khazi gausma სმედის მშვიდობას, როგორც ესე ვთქვათ, მეოთხე ხელის უნების მშვიდობას, კერტმის შემდგომ სოციალეკონკურტუ დემოკრატიულ თუ სამართლებრივ გარანტიების დასაზრისით, მივინა და რაღაცნადა ალბათ ის გარკულწილად ეს უკავშდებოდა, რა თქმა უნდა, რუსთავიო, 2 ირგვლივ გარანტიებულ მოვლენებს, ასე საგिरी კონტროლი. გადაახლავით იგივე მოვლენები ვითარდება ახლა მაესტროს კარშემო. მაესტროს კარშემო. ასე შანს ყოველ შემთხვევაში ასე აფასებს ამას ვთქვათ საზოგადოება. დიახ, დიახ, კი, ყოველ შემთხვევაში მე წრჩება штабажлиება, რომ მითუმეტეს რაღაცნაირად საეჭვოთ და ამთქვა ფრანში ესე იგი გია გაშლაძის და პრემიერმინისტრის თქვა შეხვედრა. არ ვიცი ხო ყოველ შემთხვევაში ფაქტია რომ რატკვე კითხები კლავ არსებობს ამიტომაც რატკვე მეტი კონკრეტيكا არის საჭირო და უფრო მეტი დრო უნდა დაეთმოს მაშინ პრეზიდენტს თქვა თქვა არა 2 საათი არამედ შესაძლებელი 6 საათი 7 საათი მან ისაუ. უნდა ყფილიყო თუ არა დებატები. დებატები უნდა ყფილიყო ვინადან და რგანაც აუცილებელია თქვა კრიტიკული აზრის მოსმენა და ამ შემთხვევაში صورت ესე კამათში იბადება ჭეშმარიტებად. ახადა გამომდინარე, მე მგონია რომ აუცილებლად პრეზიდენტმა უნდა მოუსმინოს როგორც ოპოზიციას არ ასერ სათოთ მოსახლეობა საზოგადოებას, ხო? თუ რა პრობლემები არსებობს, ვთქვი, ხე გასაგებია, რომ ქვეყანა ეკონომიკურად ამ თਾਰੇ ეკონომიკოთ რომ უნდა გამეთარდეს, ეს გასაგებია. კი, მაგრამ აა თქვათ ან იგივე რომ ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტები უნდა გამკაცრდეს, ეს გასაგებია, მაგრამ მეორე მხრივ, ესე იგი, როგორც გამкиステს ხო ამ ამისათვის საჭიროა თქვა მოუსმინონ ოპოზიციას და მოუსმინონ საზოგადოებას. ანუ ხო ხან პარლამენტში იყო შეხეთრა, ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აქ საუბარი იყო რა თქმა უნდა იმაზე რომ პრეზიდენტს მოესწინა ოპოზიციისტვის, ნუ მაგა მომავალშია თქვა და მან უნდა მოუსმინოს საზოგადოების ტიტულ, საქართველოს საზოგადოების ტიტულ წელს საქართველოს საზოგადოების ტიტულ წელს თუ რა პრობლემები არსებობს, ბუნებრივია კი, მე ერთისაკითხი ხე ხა ეს ეხებოდა პოლიტპატიმს, მან ახლავე განაცხადა რომ აი პოლიტპატიმართ უფლებების შეცხახებ და გამოძიების შეცხახებ, თუმცა გარკვეულწილად, თუმცა ალბათ პოლიტპატიმერებზე, ალბათ უნდა განისაზღვროს ვინ არის ამ პოლიტპატიმლები. მე ერთ-ერთ შეხვდას ვესწრებოდი პრეზიდენტის გამოსვლას ვესწრებოდი, დახვედნა ხვარძლის წინ შეხვდა შეხვდა პრეზიდენტთან ამ სამკოლკა სამკოლკა საზოგადოების შეხვდა პრეზიდენტთან, ესეთი კითხვა დაისვა, ნუ იგეთქვათ ბატონო, ანომერები შევთან დაკავშეთ ბატონ გიგი გულა доста נקוב штариан ту ара თქვა ისენი პოლიტ პატიმრები და მან განაცხადა რომ მის გამორის იყო პოლიტიკოსები არიან და მის დაკავებულები საპრიორი არნიშნავს ის პოლიტ პატიმრები არიან მან განაცხადა რომ შესაძლებელია თქვა რაღაც დანაშაული აქვს ჩადენილი მაგრამ ამ შემთხვევაში თქვა რომ ეს მისი თხვა თუ რატომ არიან აღიარებული პოლიტ პატიმრები თქვა ამ ადამიანები ნაციონალური საკატოსის და სამართლის კოდექსის 260 მე 60 მუხლით კონდატ მიშილი სხვადასხვა სახის სასჯელი მე ისポップაკ ნარკუდანაშაულს ხო? გადაგამო მდე ისმის კითხვა, ვითუმეტეს, ვითუმეტეს ოდესაც თქვა სათავეშო საზღოდე, მათ შორის ევროპის აბჯო, აქცენტს აკეთებს იმას, რომ ბატონი გუგულავა, გუგულავა გახდა პოლიტპარტიბამ, შესაბამისად პრეზიდენტმა ამ შემთხვევაში უნდა გაითვალისწინოს, ასევე სხვა მოსაზრება პოლიტპარტიბდან დაკავშირებული კონკრეტულად უნდა განისაზღვროს, თქუე ვინარიან ქვეყანაში ა პოლიტპარტიმრები, იმიტომ რომ თუ თვქვათ იქეთ იანვრი ხალბატონი პარლამენტარი ამათუ ადამიანებს პოლიტპარტიმრებად მოიხსენიებენ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ისინი პოლიტპარტიმრები არიან, უთუმცა საქართველოს უნდა დაექვემდებაროს ამ შემთხვევაში კონკრეტულ შესაბამის კონვენციებს, საქართველოს კანონმდებლობას, სადაც საუბარია იმასზე, თუ ვინ შეიძლება ჩაითვალოს თვქვათ პოლიტპარტიმრად თუ სინდისიის პარტიმრად. მან ერთხელ უნდა დააფიქსირა მისი პოზიცია, რომ ეს ადამიანები, იმიტომ რომ მათ გარკვეული დანაშაული აქვს ჩადენილი ამიტომ არ შეიძლება ჩაითვალონ პოლიტპატემები მაგრამ ისინი და სასჯელს იხდიან კონკრეტული დანაშაულის გამო дара политикури в так вот хедвис гамо. Ара, ну ки ман гамацха да амише, мара машин в так вот измис китхва, хо? И ки იყван адамიანები, гавихсон 2013 წლის, в так вот 8 თებერვალი, როდესაც ბიბლიოთეკასთან, ქალბატონს მიაყენეს შეურაცხყოფა და და მე ეგერცოდებული პოლიტპარტიმრები, რომ რომლემაც хулигნურიქმება შეიძლება ჩაიდინეს და ხაი პოლიტპარტი მათ მათ შორის депутатსაც მათ შორის დეპუტატსაც კი და მოქალაქეს, მოთ ესე ვქოთ, მათ შორის დეპუტატს, მათ შორის სამოქალკო საზოგადოების ერთ-ერთი წევრს ფიზიკურ შეურაცხყოფა მიაყენეს, ხო, გვახს შვენ ეს ყველაფერი ხო ან თქვა ეს ადამიანები რომლებიც თქვა საკონსტიტუციო სამართლოს თავჯდომარის საკ თქვა გვერცხებს უშედნენ ხო თქვა რაღაცა ხა ეს ან მე ეს ეს არის გამოხატვის თავისუფლება თუ ვიღაც наркоდილერები რომლებიც თქვა პოლიპატმრებად იქნნენ აღიარებულები ან რუსეთის ჯაშუშები გევორკიან და შკლინიკო სათავეის ოფისმა პრემიერმაც კი აღიარა რომ მათი გაშვება იყო შეცდომა ვარ ვიცი ხა რამაც შესაძლებელია ხო თქვა შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე რომ საქართველოს უნდა დაიმკვიდროს თავის ახალი ევროპული ოჯახში და ამავდროულად ვთქვათ იმ ევროპელ ლიდერებს რომ ესე იგი გარკვეულად შეураწყופას აყდებ ანუ პირველულ შეураწყופას აყენებ ხო შესაძლებელი არ დაეთახფოთ და განაცხადოთ ვთქვათ მე არ ვეთახფები ჩემი მოსაზრება მაგ და ჩმოაყალებო ის მოსაზრება ხო ვთქვათ მაგრამ თუ ვთქვათ შენ პირად შეураწყופას აყენებ უნებრიوي ამ შემთხვევაში ეს ვერ აისახება დაデბითად ვთქვათ საქართველოს ურჩიტობაზე სხვადასხვა კონკრეტულ ევროპულ საერთაშორისო ორგანიზაციებთან მათ შორის ევროპარლამენტთან მათ შორის ევროპის სა ostat da sva mishdolovan saheta shorisu organizatsieptan. Ki batono, esegi da iseo prezidentis gamoslasrom da ubrondet. Sakitkhebi razet an sakitkhiri razet unda gaemakhvelebina quradgheba da ar gaamakhvla prezidenta. Anu ratkva da ra artkva? აა, ჩემს აზრით, საKITხები რომელზეც პრეზიდენტს უნდა გამოიხვილებოდა ყურადღება, ისევ და ისევ კონკრეტიკასთან არის დაკავშირებული, ხო? ანუ, აა, თქვათ, ეკონომიკას რაც შეეხება, როგორ უნდა გამიტადეს მაშინ ქვეყანა, ხო? რა მიმართულებით უნდა გამიტარდეს, ახლა, აა, ესე იგი, პირველ რიგში მემარჯვენე ორიენტაცია უნდა იყოს მემარცხენა ხო ანუ ქვეყნის სოციალურ დაცვაზე უნდა იყოს ორიენტირებული საქართველოს ეკონომიკა თუ მეწარმოების გამיתარებაზე უნდა იყოს უფრო ორიენტირებული ხო იმიტომ რომ არსებობს სხვადასხვა ზოგი ეკონომიკის სხვადასხვა მოდელები ამერიკული თქო შვედური თქო ის ფრანგული გერმანული იაპონური ისინი ერთმანეთსგან განსხვავდებიან ხო ამიტომაც აუცილებელია აქ ამის შეცახე თქო თუ კონკრეტულად ლაპარაკობთ თქო მეწარმოების ხარდაჭერაზე მაშინ რაგზე თქო ხო მაშინ კონკრეტული საგადასახადო პოლიტიკა ეს კონკრეტული ხდება უნდა წარმოედგინოს მე მის არც თუნდაც წარმოედგინა, კი, უფრო, მაგრამ შეიძლება თქვათ, გარკვეულწილად დროში შეზღუდული იყო, მაგრამ იქინა გამავნდა, რომ პრეზიდენტის გამოსვლა იგuesa საქართველოს კონსტიტუციის თვალსაზრისით ეს პრეზიდენტის ყოველდღიურ გამოსვლა საქართველოს პარლამენტში ჩასამომწეთ, მაგრამ კონკრეტულად ამ თეორი დღე უნდა დათმობოდა. ანუ გვქണ്ട് თუნდაც ორი დღე რატომაც არა რა? ერთი დღე მაგალითად დათმობოდა სოციალეკონომიკურ საკითხებს, მეორე დღე თქვათ იგივე თქვათ ქვეყნის დეოკუპაციას, ანუ ეს გასაგებია, რომ რუსეთ რუსეთმა დატო საქართველოს ტერიტორია, გასაგებია, რომ გაზპრომი ეს არის საქართველოს პოლიტიკური იერარქი, მაგრამ კონკრეტულად ამ შემთხვევაში მაშინ ესე იგი პრეზიდენტს უნდა განაცხადები და ისაუბრები მის შესახებ, მაშინ კონკრეტულად ესე იგი როგორ უნდა უჟმულოყო საქართველოს თავის ენერგო უსაფრთხოება ხო ესე იგი გაზ პროცეს საქართველოს აწermes მოლაპარაკებას გაზპთან იმიტომ რომ ნაწილობრივ საქართველოს ისე ვარ ის დამოკიდებული რუსეთზე ნაწილობრივ ანუ ის იღებს სატრანზიტო საფასურს პროცენტს ესე იგი ტრანზიტის მოცულობის 10 პროცენტს ესე იგი მაგრამ მათი სამი შეიძლება ეთქვას მაგრამ აქედან გამომდინარე მაშინ რაღაც კონკრეტული რაღაც ალტერნატიული წყაროები ენერგო უზრუნყოფის არჩევებს არ არსებობს და ამიტომ აღნიშნულ ყველა საკითხში вот уна кофелиqo უფრო მეტი ყურადღება კონკრეტيكا в тленობაში პოლიტიკურად რომ შევაფასოთ რა ტიპის გამოსვლა იყო ეს ამდენად ძლიერი გამოსვლა იყო ა მეც იცი თავიცი პრეზიდენტ მაგ კიდევ ერთხელ გამოვლენს საკუთარას ვთქვა ორატორული ნიჭი მე და ზაც ნიჭიერი ადამიანია და ზალზეთ ესე იგი კარგი ორატორი არის ხო მაგრამ ნუ მეორე ხრი ამიტომ ეს მისასალმებელი მისასალმებელი თქვა უნდა ის რომ პრემიერი და თავრების ხვა წევრები ესწრებოდნენ აღნიშნულ გამოსვლას ეს არის მისასალმებელი თუმცა მეორე ხრი თქვა გამოსვლას აკლდა გარკვეული ასე ვთქვა კონკრეტიკა თუმცა მე на მეორე சுற்று президентმა ბევრ საკითხზე გამახვილა ყურადღება რაც არის მისასალმებელი ამიტომაც გარკვეულწილად ნაიცი შეგვიძლია ესე იგი შევაფასოთ პრეზიდენტის გამოცხადاتი ნაცილობრივ დადებითი ნაცილობრივ არ ვიცი ახლა თქვა ხუთбалльной სისტემით შევაფასოთ სადღაც 3-სახევარს დაუწეთი დიდი მადლობა მადლობა ჩეკადეც მას ყველა გისურვებთ